4 აპრილიდან კინოთეატრებში. ეგრევე! აა! ვაიმე ზეუჭირავს ხელში. არა, არა. ეს არის ცეცხლი. საიდან მოიტანა? ამან გააკეთა. ერთი ცალი მეც გამიკეთე. გამიკეთე. დროზე. რა საჭიროა ეს ძალადობა? ნახე რა ქენი, გააფუჭე. ეს რა არის? ოიცა, ერბიეკარო. არა, არა, გადმოაგდე. მე მგონი დავევასე. ე, მიკვინა. მოიცა, მიდი мама ბალახებში ჩაჯექი და მოგშორდება. აუ. წავიდა გულავი. რა ხალხი ხართ, ვერ გავიგე? უი ბოდიში, ჩვენ ვართ ქრუდსები. აუ, რა მაგარი სულია. ე, ნეტა იჭმევა? ქრუდსების ოჯახი სამდეში კომედი შოუს გახმოვანებით.